Kutaisis 2021 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით მეგატევი ჟურნალისტი სამოქალაქო აქტივისტ შალვა კამლაძეს ესაუბრა, რომელიც საკმაოდ კრიტიკულად აფასებს ბიუჯეტში შეტანილ პროექტებს. მისი თქმით, ლიდერთა სკოლა, რომელიც უკვე მეხუთე წელია 50,000 ლარით ფინანსდება, არაფრის მომცემია და მერიის წევრებს თანხის არამიზნობრივ ხარჯვაში ადანაშაულებს. Ახალგაზრდა ლიდერთა სკოლა, რომელიც უკვე minimum 5 წლის ხანგრძლივობა გააჩნია და ის ფინანსდება ქუთაისის ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტიდან. Მე შენი ხნები მაქვს განსაკუთრებით ბოლო ორ წელთან დაკავშირებით, როდესაც პრაქტიკულად ეს სკოლა იქცა პარტიული ახალგაზრდებისა და აქტივისტების დასვენების ადგილად. თქვენ მოგხსენებათ, რომ ეს საზამთრო და საზაფხულო სკოლები ფიზიკურად ხორციელდება საზამთრო, როგორც სათხილამურო კურორტზე, ან ბაკურიანში, ან სხვა რომელიმე სათხილამურო კურორტზე, და საზაფხულო კიდევ, ესე იგი, ზაფხული სეზონურად რომელიმე ზღვისპირეთში. Და შესაბამისად, მე ძალიან კრიტიკულად უყურებ აზრს, როდესაც 50,000 ლარი იხარჯებოდეს ქალაქის ადგილობრივი ბიუჯეტიდან პარტიული აქტივისტების დასვენებისთვის. Მოდი პირდაპირ ასე ვიტყვი, იმიტომ რომ თვით სახელწოდებაც ძალიან ოდიოსდური არის. ლიდერთა სკოლა, მე დავსვი შეკითხვები, აქ ლიდერებს ვირჩევთ თავიდანვე, შემდეგ უღრმავებთ ამ, ესე იგი, უნარჩვევებს, თუ მიყვავს ჩვეულებრივი, ესე იგი, ნორმალური განვითარების ახალგაზრდები, მაგრამ ამ სკოლის დამთავრების შემდეგ ბრუნდებიან ლიდერებად. Არც ერთი და არც მეორე. Უკვე ხანგრძლივობა გააჩნია პროექტს და მინიმუმ 100 ახალგაზრდა მაინც მონაწილეობს წლიურად ამ პროგრამაში და 5-ჯერ 100, რო გადავამრავლოთ, 500 ახალგაზრდაა და 10 ახალგაზრდა მაინც დამისახელონ ლიდერი, რომელთა ლიდერობაც, რომელთა სამოქალაქო აქტივიზმით, რომელთა აქტიური მოქალაქეობაც ქუთაის რამეში სადმე წააგდა. Არა მარტო ამ პროგრამაზე მაქვს შენიშვნა, მთლიანად გავეცანი უკვე 2021 წლის ბიუჯეტის პროექტს და აბსოლუტურად ვერ კარნახობს, ვერანაირ გამოწვევებს. Შალვა კამლაძის თქმით, ბოლო რამდენიმე წელია ბიუჯეტში ერთი და იგივე პროექტები შედის, რომლებშიც არანაირი ცვლილების შეტანა არ ხდება. ის სისტემას ჩამოქცეულად თვლის. Დღეს საგრებულოში არ მეგულებიან მე ადამიანები, ვითაც შეუძლიათ რამე პრაგმატულად შეხედონ ამ პროგრამას, იმიტომ რომ ესე იგი, ბოლო 5 წელიწადი ამ თანხებს არც 5000 არც აკლდება, არც ემატება. შტაგმატური ბიუჯეტი არის. საერთოდ წაიკითხავთ, ხო, ეს 5 წლისნი რაც იყო ზუსტად იგივე კულტურის, ახალგაზრდობის, სპორტის პროგრამებში, ერთი ცვლილება არ არის. ჯერ ესეთი აუცილებლად თითოეული პროექტი, ესე იგი, უნდა განიცდიდეს რაღაც კრიტერიუმებზე, უნდა იყოს დაფუძნებული, წლის ბოლოს უნდა იყოს, ესე იგი, ქულებითი შეფასება, გამართლდა, არ გამართლდა, იყო შედეგის მომცემი თუ არა და ამის მიხედვით უნდა ჩაისვას თუ არ ჩაისვას ის მომავალი წლის ბიუჯეტში. და მე გეუბნებით, რომ ამ ახალგაზრდულ, კულტურულ და სპორტულ ბიუჯეტს, რასაც მე, რა თქმა უნდა, ჩემი სამოქმედო ასპარეზობიდან გამომდინარე განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობ, ვადენე ფარს, რომ პრაქტიკულად ერთნაირად მიდის ბოლო 5 წლის განმავლობაში. არც დაგვემატა რამე, არც გამოგვაკლდა და ასე თუ კარგად ქონია ყველაფერში საქმე და არაფერი გადახედვას არ, ესე იგი, საჭიროებს. კი ხედავთ თქვენც რა დღეში ვართ და აბსოლუტურად ჩამოქცეული არის სისტემა და ვერანაირად ვერ პასუხობს, ესე იგი, ჩვენთან ვერც ერთი სფერო და მით უმეტეს ეს სფეროები, რაზეც ახლა მე მაქვს, ესე იგი, საუბარი კრიტიკასაც კი ვერ უძლებს. Მერიის საფინანსო სამსახურის უფროსის დავით ნიშნიანიძის განცხადებით, კვლავ მიმდინარეობს ბიუჯეტზე მუშაობა და შესაძლოა ამჟამად დაფინანსებულ პროექტებში გარკვეული ტიპის ცვლილებები შევიდეს. მისივე თქმით, საფინანსო დოკუმენტში შესულია COVID-19-თან დაკავშირებული სოციალური პროექტებიც, თუმცა, როგორც თავად აღნიშნავს, ამ საკითხზე კონკრეტული პასუხისგაცემას 10 დეკემბრის შემდეგ შეძლებს, როცა საბოლოოდ მოხდება ბიუჯეტის დამტკიცება საკრებულოს მიერ. Ну, карги, кара ამეთავზე, რასაც უშავთ, რასაც ამდეთ ეხოთ, არის რომ ჩვენ 13-მეს გადაგზავნილი ბიუჯეტი კომისიებში განხილვისაზე დაგვიბრუნდა საკრებულოსთან უკან. მოკლედ მიდის ახლა აღნიშნულ პროექტზე თავდაპირველი მუშაობა, რამე რაიმე ძირეული ცვლილება არის და განსაკუთრებული არ იქნება ასეთ წარმოდებით. Უბრალოდ შიდა პროგრამული თანხების გადანაწილება შეიძლება მოხდეს რაღაც პროგრამში, რა გაიზარდოს ცირედი, სამა ესეთი ძირეული არაფერი. Ну, ზოგადად სოციალური პროგრამები ძალიან ერთი პრიორიტეტი ზოგადად მოგოცით სოციალურ პროგრამებს უკავშირდება და პირველადი მონახავთ, შემიძლია კითხოთ, რომ მნიშვნელოვნად იზრდება სოციალური პროგრამები. Ну, ეხანად კითხა
კონკრეტულად ერთდროულად შუა სამუშაო პროცესში ვარ და საუბარი გარჩიდება რა. Ცნობისათვის ქუთაისის 2021 წლის ბიუჯეტის პროექტი 58586500 ლარით განისაზღვრა. მომავალი წლის ბიუჯეტის შემუშავებაში ოპოზიციას მონაწილეობა არ მიუღია.